დღესდღეობით მონაცემებით კახეთში კორონავირუსის 328 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. რაც შეეხება გურჯაანს, 8 დეკემბერს მხოლო ჯეო ჰოსპიტალში საავადმყოფოში კორონავირუსი დატესტილი პაციენტების 50%-ს დაუდასტურდა. ინტენსიური ტესტირების პროგრამა მიმდინარეობს საზოგადოებრივი ჯანდაცვის სამსახურსა და კახეთი იონშიც. გუშინ მთელი დღის განმავლობაში ანტიგენის ტესტი 351-მა მოქალაქემ გაიკეთა და 102 დადებითი აღმოჩნდა. მედიკოსები მოქალაქეებს მოუწოდებენ გრიპისათვის დამახასიათებელი ნებისმიერი სიმპტომის გამოვლენის შემთხვევაში სწრაფი ტესტი ჩაიტარონ, რათა დროულად მოხდეს ინფიცირებული პაციენტის იზოლირება და კორონავირუსის გავრცელების პრევენცია.